ესე იგი, ბევრი წლის წინ, როცა ლალი მაროშკინა ამ არტილერიაში ჩანგალი დაარტყა თაკობ ხაკაძეს და მაშინ ალბათ ყველაზე რთულად წარმოვიდგენდი თუ როდესმე დადგებოდა დღე რომ მე ამ ამბავზე, ამ ფაქტზე, ამ სიტყვაზე გამეცინებოდა. მაშინ მოკლედ ეს ჩემი არტილერია და მე დღემდე არ მჯერა, მართლა არ მჯერა, რომ აი იმ ადამიანებს, რომლებმაც სირცხულის დაფაზე გამაკრეს, ოღონდ ერთი თვეური თვე და ერთი დღე კი არა, ეს მიდიოდა წლები ნანულა არტილერია. და რაღაცნაირად ეს ამბავი გაუთანაბრეს და საპირწონედ დამიყენეს იმისა, რომ შესაბამისად ამ ადამიანს არ წიგნი აქვს წაკითხული, არც ანუ წარმოუდგენელი დამცირება იყო და ის სირცხულის შეგრძნება თუ არის ერთ-ერთი ყველაზე მძაფრი ემოცია, რაც ჩვენ მენტალურ პრობლემებს გვიქმნის, რაც ჩვენ არ ვიცი, აქედან მოდის მე შენდება ბევრი სხვა ტრავმა. ეს იყო ყველაზე დიდი სირცხვილის გრძნობა, რაც მაშინ მქონდა, იმიტომ რომ მართლა მათრიეს, აი წლების განმავლობაში მათრიეს და მე ვფიქრობ, რომ ისინი ყველა ქოცები იყვნენ. ქოცობა ხო არ ნიშნავს იმას, ვინ შემოხაზე არჩევნებზე და ვის მიეცი ხმა. მახსოვს მაშინ ეს იყო ჩემთვის მძიმე ემოციური ტრავმა და მაშინ გავიკეთე ყველაზე დიდი დოზა, აბიცერი, აცრის დიდი დოზა გავიკეთე ბულინგზე. მაგალითად სიტყვაზე ქალბატონი თამარ ბაგრატიონის ვიდეო იმიტომ არ გავაზიარე ჩემს გვერდზე, რომ არ მინდოდა ზუსტად იგივე გაევლო მას, რაც თავის დროზე მისმა თანამებრძოლებმა გამატარეს მე რაღაც ერთი დაშვებული შეცდომისთვის და არ მომწონს ეს ფორმატი ურთიერთობების. და გულწრფელად დავწერე, რატომ გავუკეთეთ, მართლა გულწრფელად მაინტერესებდა ეს რატომ დამართეს. და იქაც ისეთი კომენტარები იყო, რომ რაღაცებს ვახაიდებდი, იმიტომ რომ არ მინდოდა რომ ჩემი გვერდი ყოფილიყო ამის მონაწილე. ეს ხალხი, რომლებიც მზად არიან, რომ შენ დაგხრიტონ, თმიდან გითხრიონ, შენი დაშვებული შეცდომის შემდეგ, გვეუბნებიან იმას, რომ ადამიანი, რომელიც საქართველოს პირველი ლედის სტატუსით მიდის ძალიან დიდ გლობალურ, აი ძალიან დიდ მასშტაბურ შეხვედრაზე, იქ სადაც წარმოადგენს თავის ქვეყანას, ესე არ გვინდოდეს რომ წარმოადგენდეს ჩვენს ქვეყანას, ამას გვითვლიან ბულინგად. აი ეს ხალხი და მე არტილერია, აი მართლა რა მოსატანია, ეს ხალხი, რომელიც დღეს გვაკრიტიკებს, აი ამ წუხილისთვის, რომელიც გამოვთქვით ადამიანურად, გვეუბნებოდნენ, რომ სანდრა რულოს სკრინინგზე რომ ხალხი მიჰყავდა, ქალები აძინებდა, მათ საშვილოსნოებს აჭრიდა და ყიდდა. და ორგანოებით ვაჭრობდა. ამას აზიარებდნენ ქართული ოცნების დეპუტატები, რომ სანდრა რულოვსი ორგანოებით ვაჭრობდა. და ეს ხალხი გეუბნება ჩვენ დღეს, რომ ეს არ არის სტანდარტი, მორალური სტანდარტი არ არის ეს დღეს, რომ თქვენ რაღაცა წუხილი გამოთქვათ ყოველგვარი გაზიარებების გარეშე ვიდეოსი, უბრალოდ წუხილი გამოთქვათ, რომ ასე არ გვინდა წარმოვადგენოთ, რა თქმა ამისთვის გვაკრიტიკებენ, აი ეს ხალხი სანდრა რო ორგანოებით ვაჭრობდა და აქ ერთი ამბავი უნდა გავიხსენო. მარიამა ერთ-ერთი ჩართვის დროს სიტყვა ვერ გამართა, ის წინადადება ვერ გამართა, სწორად ვერ თქვა, მე იმის მცდელობაში რომ შეესწორებინა უფრო მეტი შეცდომა დაუშვა, კიდევ უფრო მეტი შეცდომა და ისეთი პანიკური შეტევა დაემართა, იქედან წავიყვანეთ საავადმყოფოში. და აი მაშინაც მარიამ საავადმყოფოში მივყავდა, ასევე ქოცები აზიარებდნენ მის გვერდს და წარმოუდგენლად ათრევდნენ. აი მახსოვს ეს უკრაინოლოგი იყო ესეთი გვერდი, ის რომ ათრევდა მარიამს, მარიამ მაგ დროს საავადმყოფოში იყო და პანიკურ შეტევას ებრძოდა იმ სტრესისგან გამოწვეულს, რომელიც იქ მიიღო. აი ამ ჩართვის გამო. და ზუსტად ამით ხელმძღვანელობ ხოლმე, რომ ჩვენ არ ვიცით ადამიანები რა მენტალურ პრობლემებს გადიან ასეთი სირცხვილის მიღების დროს და მე ეს არის ჩემი მე ამიტომ მივიღე გადაწყვეტილება რომ ეს ვიდეო არ გამეზიარებინა, მაგრამ ქოცები რომ იცოდეთ ასეთები არიან. კიდევაც გათრევენ, არ შეცდომას გაპატიებენ, მაგრამ შემდეგ გეტყვია რომ შენ ამას მოვაკეთებ, თორემ ცუდი ხარ, თორემ სინამდვილეში თვითონ უარესებს აკეთებენ. ესეთია ქოცობა.